ხამში და ვისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. დიდი იმედი მაქვს რომ ეთერში ვარ, იმიტომ რომ ვერ ხედავ ჩემ თავს და კარგია თუ ოპერატორები მიაქცენ ყურადღებას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ეს არის 2019 წლის ბოლო გადაცემა ჩემთვის. ისე ჩემთვის ბოლო გადაცემა და როგორც ყოველთვის თქვენთვის საყვარელი და საინტერესო სტუმრები შეაჯამებენ 2019 წელს ჩვენი რესპონდენტები, თქვენი საყვარელი რესპონდენტები ნანა დევდარიანი და მამუკა არეშიძე. გამშვიდობისა და მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმრები. რატომ მე ახლა კი არ გეპირფერებით, უბრალოდ გამოხმაურება ძალიან ხშირად ჩვენი მაყურებელი და მსმენელი გამოხატავს ხოლმე თავის დამოკიდებულებას ჩვენი რესპონდენტების მიმართ და ერთ-ერთი ფავორიტი თქვენ ხართ, რომელსაც უდიდეს პარტიას ქცევთ და თქვენ აზრს დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. ნამდვილად მართლა ძალიან სასიამოვნოა. ნანა, მამუკას ნებართვით, ნანა, მოდი შევაფასოთ 2019 წელი მთელი თავისი პოზიტივით, ნეგატივით, სიმძიმით, რა იყო შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გისმენ? პირველ რიგში მივესალმები ობიექტივის ერთგულ მსმენელს და მაყურებელს და განურჩეულად ყველას ურჩევ, უბრალოდ უსურვებ, რომ ეს დამდეგი ახალი წელი და შობა იყოს მართლა გარდამტეხი, როგორც მათ პირად ცხოვრებაში სასიკეთო მხარეს, ისე ქვეყნისთვის. და არ გქონდეს ბევრი ის პრობლემა, რომლის მოგვარება არ არის ესეთი რთული, როგორც ხანდახან ერთი შეხედვით ჩანს ხოლმე. ხო, წლის შეჯამებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, წლის ყველაზე ჩემთვის პირადად ესეთ ემოციური მომენტი იყო ის, რომ ბიზინა ივანიშვილმა მართველი პარტიის თავმჯდომარემ დაპირება გასცა პროპორციული არჩევნების შესახებ და არ შემდეგ ეს სიტყვა გაატყდა. ამიტომ თუ იმიტომ ამას აღარ აქვს მნიშვნელობა. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე მედია საშუალებასთან მქონდა ასე თქვა წლის შეჯამების გამო და დამირეკეს ზოგი მოვიდა და ასე ჩამომეთვალეს სხვა, მათ შორის 20 ივნისი და სხვა მოვლენები, მე ვთვლი რომ თავის პოლიტიკური წონით ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ეს და ეს თავის შედეგებს გამოიღებს მომავალ წელსაც 2020 წლიდან. ჩვენ ვიცით რომ წინ არის კიდევ ოპოზიციისა და მართველი ძალის კონსულტაციები, მაგრამ რაც არ უნდა დათმოს ხელისუფლებამ, ეს ჟანრის კანონია, ასეთი ოპოზიცია ყოველთვის იქნება უკმაყოფილო, ყოველთვის იქნება ეჭქვეშ, ყველანაირი ასე ვთქვა შეთანხმება და ამას თავის გამწევებები პერიოდულად მოყვება. Ну, ახლა თუ ყველა მოვლენას ჩამოთვლით, ალბათ ჯობია, რომ ნელ-ნელა შემოვიყვანოთ ეს თემები. მამუკა, მე კითხავდით ექვთიმე თაყვაიშვილთან შედარების თაობაზე, რა სიტყვით? რატო ხდება? არის სწორი შედარება, იმიტომ რომ ექვთიმე თაყვაიშვილი სხვა მოცემულობაში იყო, ბიზინა ივანიშვილი სხვა მოცემულობაში და თავის დამსახურება ბიზინა ივანიშვილს აქვს ქველმოქმედების თვალსაზრისით და არც არავინ არ შეიძლება ის დაუკარგოს, მაგრამ ეს ის სხვა იყო, ექვთიმე თაყვაიშვილი სხვა რამეს აკეთებდა. ის ინახავდა საქართველოს კუთვნილ უზარმაზარ ქონებას, ისე რომ თვითონ უაღრესად გაჭირვებაში იმყოფებოდა. თვითონ იყო მშიერი და ასე რომ შედარება არასწორია და არაკორექტულიც არის, მეტომ კითხავთ, არ უნდა გაეკეთებინა ასეთი ტიპის შედარება. განსაკუთრებით განათლების მინისტრს. განათლების მინისტრს. ისე ბიზინა ივანიშვილი მაინცდამაინც მშიერი უნდა დადიოდეს, რომ ჩაეთვალოს ეს რაც გავაკეთოს, რომ როგორია. სწორია ამ შემთხვევაში ნანა შენიშნა, უბრალოდ მე ამ შემთხვევაში გულისხმობ თვითონ შედარებას. ხო და ისე ხო, ნუ რასაკვირველია, ის დღეს ისეთი მოცემულობაა და სხვა შორის ადრეს ესეთი მოცემულობა იყო, რომ ის ვალდებულია ივანიშვილი გააკეთოს ისეთი რადგან ისევა ფული, ამიტომ დაარიგოს. ესეთი განწყობა ბევრ ადამიანშია სხვა და შორის. ხო მე ვიცი რომ დამისახურებ გარკვეული სხვას, მაგრამ მე ვფიქრი რომ ეს ასე არ არის, რომ ეს ფული არიგო. ბროდ შეიძლება რასაკვირველია გააკეთო რაღაცა, რასაკვირველია ქველმოქმედება ძალიან კარგია და მისაღებია და უამრავი მაგალითი შეიძლება მოყვანა სხვა ქვეყნების წარმომადგენელთა მიერაც, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანები ხშირ შემთხვევაში აი ესევე აღიქვან, რადგან ფული შევა ესე უნდა მოგწე. მამუკა, ჩვენ ვართ ერთადერთი ერთი, ვისაც აქვს ასეთი სიმღერა, შინა არსეთ, რომ უფალო ღმერთო რად გამაჩინეო? თუ გამაჩინე, თუ გამაჩინე, კიდეც მარჩინე, უბედურებას გადამარჩინეო. ბიზინა ივანიშვილს კი არა, ღმერთს ეუბნება ამას ქართველიდან. ბევრი ჩვენი პრობლემის სათავე ხო ამაშია. სულ ვიღაცა მარჩენალის მოლოდინშია, რომ იმან უნდა არჩინოს, იმან ფული უნდა დაურიგოს, იმან უნდა პრობლემები მოუგოს და თვითონ უნდა იყოს ხართაძოზე წამოწოლილი. აი ეგ არის პრობლემა.
Are ამოცნობებას იც რა ხშირად ხელისუფლებები თვითონ ინახავენ ხოლმე, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე ქართველებს დაპირდა, რომ მხოლოდ თევზს კი არ დაგირიგებთ, თევზის ჭერის საშუალებას მოგცემთო. თევზის ჭერის საშუალება ვისაც გვინდა, იმ ქართველებს რა ეტყვით. ის მდინარე გერმანიაშია გასაგებად გითხრეს უკვე. და ევროკავშირის ზოგიერთ სხვა ქვეყანაში გითხრეს. ხო, და ეს არის სწორედ ის ერთ-ერთი სერიოზული ნეგატივი, რომელიც იყო, ხო, 2019 წელს, რა ეტყვით მამა. არა, ეს ნეგატივზე პერსაუბრობენ და მე ახლა ემოციურ მომენტზე შევახები, ჩემი მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე, უაღრესად ემოციური იყო ჩემთვის 20 აპრილის მოვლენები ზუსტად. ბანკისი. დიახ. იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ ისო ჯინე გამოუშვეს გოთმა. რომელიც წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, მიჩენილი ჰქონდა ადგილი. მე ამ შემთხვევაში ქისტებს კი არ ვაკნინებ, უბრალოდ იმ ძალებს, რომლებსაც ასეთი სიტუაცია ძალიან აწყობთ. ბანკიში იყოს არეულობა, როიქაური მოსახლეობა მუდმივად უკმაყოფილო იყოს და რომ ის იყოს პრობლემატური დანარჩენი საქართველოსთვის, რეგიონი მთლიანად. ეს თვითონ ქისტებს არ აწყობ, მაგრამ იმ ძალებს მეთქი, რომელიც იქ არსებობენ, ეს ძალიან აწყობ და ეხლა ამ სისულელემ, რაც მოხდა 20 აპრილს, ამის საშუალება მისცათ, რომ იმ ძალებს გარკვეული მინი რევანში აეღოთ. ეს იყო ჩემთვის ძალიან ემოციური, მაგრამ ძალიან ემოციური და უარყოფითი. უარყოფითი. Ну, ხო, მეორეს უარყოფითი იყო, მას რო უღურებდი პარლამენტის შტორმს, ხო, რა თქმა უნდა, მაგას ლაპარაკი. და მე უკვე ეს დემაგოგიას იმის თაობაზე, რომ ამ შტორმში მონაწილეები თურმე ყოფილან პოლიტიკური პატრიმრები. რა გითხრათ? ეხლა ეს სხვა საკითხია, მაგრამ თვითონ ამ შტორმს, ეს როგორ არის? მე რაშის თვითონ ამ მონაწილეობა მიიღებული ასე თუ ინფორმით და რაც შემთხვევაში ასე მე ვაგულდებოდი და აი ის მე განმეორდა ისე. როგორ არის ისტორია მეორდება ერთხელ როგორც ტრაგედია მეორდება მეორეჯერ როგორც ფარსი. აი ეს ფარსი ზუსტად, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ვიყავი სამწუხაროდ ხასუს, რომ მათ შორის ვინც აგვირდებოდა 4 მაისის, 5 მაისის იანვრის მოვლენებს 92 წლის და როგორ იწოდა პარლამენტის შენობა და ხა კიდევ ხედავდი იგივე ხდება ზუსტად რა, ოღონდ სხვანაირი ფორმით. უფრო თანამედროვე, უფრო 21 საუკუნურად. ხო და ნუ ახლა ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. მე რასაკვირველია ამას ვამბობ და ხასუსს ვამბობ, რომ ეს ყველაფერი იყო პრაქტიკულად ხელისუფლების მიერ დაშვებული სხვადასხვა რგოლების, უმაღლესი ხელისუფლების მიერ დაშვებული შეცდომების შედეგი. მაგრამ მაგ მეორეა, რომ ესე იგი შეცდომა არის იმას ნიშნავს, შენ ქვეყანა და აქციო ამის გამო, ხო? Ну, აი ეს არის, რომ ხო გეუნებით, ხშირად როცა საყვედურობენ წინა თაობას, რომ შიში დაგჩემდათო, მართლები არიან, დაგჩემდა შიში, მაგრამ ამ შიში არის გამოცდილებიდან გამომდინარე შიში. ამ გამოცდილებამ გვაჩვენა. შიში არ არის თო ჩვენ შიში. ო, გამოცდილებიდან ამ გამოცდილებამ აჩვენა, რომ არ შეიძლება ერთ და იგივე ფოტოსზე ფეხის და მიჩებოდა ერთ და იგივე შეხსოს 78 წელში ქართულ ენასთან დაკავშირებით ამბები და როგორ აი გადაფოფრილი იყო ეთერი გუგუშვილი და არ აღებდა კარებს. აი ეს შიში ქონდა მას გამოყოლილი იმ დროით. მაშინ ჩვენ ხო ახალგაზრდები ვიყავით და ნორჩები, სულ ახალგაზრდები და ჩვენთვის ეს იყო გაუგებარი, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ატმოსფეროში ვიყავით, ის შიში არ ვიცოდით რა იყო და იმან ხო იცოდა. თავის თვალით ქონდა ეს ნანა. ის შიში ცოტა სხვა რამ არის და შიშია რა. ეს არის და რა, ეს პოლიტიკური შიში დავარქვათ ამას. პოლიტიკური მოვლენის ისე გაგრძელების და პოლიტიკური დრამატურგიის შიში. იქ ესეთი ამბავი შეიძლება მომხდარიყო, რაც მომხდარა 56-ში, ხო? ხო და აი თავისუფლად. აი ამის შიში მაგ ეხლა მეც პირადად, რომ მე უყურებდი იმ ბანკში რა ხდებოდა, რო დავინახე, რომ ჩვენ დღევანდელმა 21 საუკუნის მთავრობამ, დღევანდელმა ქართველებმა გავიმეორეთ ისე ის, რასაც ვიმეორებდით, რაც ხდებოდა ადრე და დავინახე, რომ მოვახერხეთ, ამას უნდა ტალანტი, რაც მოვახერხეთ. ეს არის ვაჰაბიტების და კადიროველების ერთად დაყენება. იმ ჩვეულებრივი ხალხის მიღმა კიდე ესენი. რომ ჩვეულებრივი ხალხის პრეტენზია მისთვის სამართლიანი იყო, გასაგებია, მაგრამ აი ამის გაერთიანება წარმოუდგენელი ახლა. ეს არ მოიგრა გროზნოს ქუჩაში, რომ გაიაროს ამ ორი, ასე ვთქვათ, ჯგუფის არომადგენელი. ხა ეს ხო გამორი არ არსებობს ეგეთი რამე. ორივეს დახვედავენ ადგილზე. ჩვენთან ეს შეიძლება. ხო და მე ამას ეს კამის კომენტა ჩვენ ეს მოვახერხე და აი ესე იგი როგორი ბრიყვი უნდა იყოს, რომ აი ექამდე მიიყვანო, საქმე რომ მოახერხო ესეთი რამე. მე ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ეკუთვნის ეს სიბრიყვე, მაგრამ სიბოროტე ვის ეკუთვნის? აი ძალებიო რო ამბობთ ეს. აი სიბოროტე ვის ეკუთვნის ეს თემა? ეხლა მე ხელისუფლებაზე რო არის ლაპარაკი, ის როგორ არის, რასაკვირველია, ყველაფერში ხელისუფლება პასუხისმგებელი, მაგრამ აქ არის კონკრეტული ჯგუფების, ჯგუფის პასუხისმგებელი. მე ზუსტად ბრიყვს ვამბობ, მე კონკრეტულად
კონკრეტულ ადამიანებს გულისხმობთ, რომ ვიცი, ვინც და რა თქმა უნდა ეთერში არ იყო. გასაკვირველი ეთერში არ იყო, ხა კიდე ხო. მაგრამ გეუბნებით, რომ აი რა მე რაღაც გავცდი თემას და რაღაცა გამ არა ასაკში ვარ უკვე შემონ და აბრალა ასაკს ასაკში ვარ უკვე არა მაშინ ალბათ ღირსის ეგრეთ წოდებული როგორც შეარქვეს გავრილოვის ღამის სინდრომი არის გავრილოვი იცი როგორ არის ახლა ემოციები ახლა ხო ჩამცხრალია უკვე და შეგვიძლია უფრო ცივი გონებით შევაფასოთ ხო რატომ მოხდა როგორ მოხდა ჩვენ უნიკალური ქვეყანა აქაც გვაქვს პარლამენტის შენობა ქუთაისშიც გვაქვს პარლამენტის შენობა ჩემთვის აუხსნელია თუ მაინც და მაინც პარლამენტის შენობაში უნდა ყო რატო არა ქუთაისში დაუშვათ და რაღა მაინც და მაინც აქ უნდა ყოფილიყო და საერთოდ რა მაინც და მაინც ერთი წუთით პროტოკოლი წინასწარ შეთანხმებულია ამ პროტოკოლთან ურთიერთობა აქვს როგორც მართველ პარტიას ესე ნაციონალურ მოძრაობა ყველაფერი წინასწარ და ნაციონალებს შეიძლება ნაციონალებს კრებსითაც ვამბობ. აი ორ დანაყოფს ერთად შეინახეს ეს თემა და მე ატეხეს ამბავი, როცა სტუმარი უკვე ჩამოსული იყო. მაგრამ მოდით ახლა აი წავყვეთ შემდეგ დრამატურგიას რა მოხდა, ხო? იქ სრულიად უსირცხვილო, იმიტომ რომ სტუმარ მასპინძელის ერის წარმომადგენელი ისე არ უნდა იქცეოდეს, პროტესტი ყოველთვის შეიძლება გამოხატო, მაგრამ ისე უგვანოდ არ უნდა იქცეოდეს, როგორც ეგენი იქცეოდა. მერე მეორე რა მოხდა ამას გადაყვა როგორც პარლამენტის თავმჯდომარე თავის კამიანად ისე ზაქარია ქუცნაშვილი რომელიც იძულებული გახადეს რომ დაეტოვებინა საპარლამენტო მანდატი და ეხლა უყურეთ შემდეგი დრამატურგიული სვლა ეს სპექტაკლის დადგმა შეიძლება აი ფანტასტიკური სპექტაკლი და დაიდო კიდეც ეს არა მე ვამბობ თეატრის სცენაზე პროფესიონალებს სახეობებით თორე ეხლა უნიჭო ადამიანები გინდა ითამაშონ და გინდა აქ ერთ დეიგივე ხო ესე იგი ნიკამელიას საკითხი შეუწყვეტეს უფლება მოსიგლება ნიკამელიას ადგილმონაცვლე ვინ არის ზონდერი ბადრი ბასიშვილი რომელმაც ყველა დარბევაში მიიღო მონაწილეობა თუ თბილისში თუ ქართულ უცნებას დახვდა იქ ქვების როლით და ასე შემდეგ კენის არმატურებით ყველაფერში აქ მონაწილეობა მიიღებული ქართულ უცნებას როდესაც იყო პროტესტი გაუაგრძელე ხოლმე ძალიან გაგეცინება რა ხო გაგეცინება ესე იგი, აქეთ მელიას უფლება მონაცვლე არის ბადრი ბასიშვილი. ახლა მოდით ოთარ ჩრდილელი, რომელმაც დატოვა მანდატი. მისი უფლება მონაცვლე იცით ვინ არის? სიის მიხედვით, ზაქარია ქუცნაშვილი. აი ახლა ეს სპექტაკლში რომ გამოიყენო ასეთი დრამატურგიული ხერხი, გეტყვი ხელოვნურია ბატონო, ნამდვილად. არ არის ხელოვნური, უბრალოდ მაჟორიტარად იყო გასული და ახლა სიით უწევს ისევ მას. ახლა შემდეგ რა იქნება? ეს თვითონ ზაქარიას გადასაწყვეტია, მე მასთან პირადი ურთიერთობა დიდი ხნის წინაც მქონდა და ახლაც მაქვს, მაგრამ აი მე უბრალოდ ეს რატო თქვი, რომ ეს ყველაფერი ერთად იკვანძება ხოლმე რა და მე ისეთი თვალსაჩინო ხდება ეს ყველაფერი. ახლა ბასიშვილზე ვლაპარაკობდით, ხო? წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ის ადამიანები, მისი გუნდელები, რომლებიც თადუმაძის დიპლომს აპროტესტებენ, ცოცხალი თავით არ ხედავენ, რომ ბუნებაში არ არსებული უმაღლესი სასწავლებლის დიპლომი აქვს სამართალმცოდნეობის ბასიშვილს. არ იძებნება ასეთი უმაღლესი სასწავლებელი და თანაც რომელიღაცა კორპორაციის სახურავს ქვეშ იყო. ეხლა მეტი რა გინდათ? ეს ადამიანები არიან უტიფრები, უსირცხვილოები და პირდაპირ გეუბნები, რომ ჩემთვის შეიძლება ყველაფერი, შენთვის არ შეიძლება ყველაფერი. კი ბატონო. აი ეს არის. მაგრამ მადლობა ვის ამისთვის, რომ მათთვის ყველაფერი შეიძლება და ჩვენთვის არაფერი? მადლობა. ეხლა მოდი ჩვენ რომ დავემსგავსებით იმ ადამიანებს, ვისაც სოციალურ ქსელებში გამოცხადებული მადლობა ბიზნეს, მადლობა ამას, მადლობა იმას, მადლობა მოჭიდავებს და ვერავინ ვერ გაარკვია ვაჟეგაფუნაშვილის ამბავი. მადლობა ყალებში რა თქმა უნდა, მადლობა ბიზნეს არ არ გვინდა, მე ვერავის მადლობას ვერ გადაუხდი იმაზე, რასაც ხედავ აი ამ მიმდინარე მოვლენებში. მადლობა ვის უსაყვედურო. მადლობას მე გადაუხდი მაგალითად ამ ხელისუფლებას იმისთვის, რომ საშინელი პერიოდის შემდეგ, როდესაც ელემენტარულად ავადყოფს, სავადყოფო არიღებდა და სასტრაფოს არ შეყავდა, იმიტომ რომ ფულს თუ არ გადაიხდი და შეუძლებელი იყო და ბევრი ადამიანი ფიზიკურად გადარჩა. ამაზე დიდი მადლობა. ეხლა შემდგომი რეფორმა რაც უნდა იყოს და უკვე გამოითქვა უკმაყოფილება. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ცუდია თუ ეს გაუარესდება, ის რაც ჯანდაცვაში მოხდა. ძალიან ცუდი. და დანარჩენი ეხლა მადლობას მე ყოველ დილით და ყოველ ძილის წინ ღმერთს წერა, ხო? ეს მადლობა არის იგივე საყვედური. მე ხა მართლა მადლობას რომ ვერ გადავხდი ბიზნესმენის, ხო ეს არის რა ქვია, გამოთქმა, ხო ეს ყველაფერი მოხდა, მაგრამ მადლობა ვისო? ანუ ის რომ ყველაფერი
მათთვის შეიძლება და ჩვენთვის არაფერი, ეს ვინ შექმნა, ვინ დააკანონა, ვინ მოიტანა ასეთი სახე. შენ სხვა რამე ზონდა თქო, შენ ბასიშვილი რო გარეთ არის თქვა. Ай магистрис მადლობა ხელისუფლებას რო ეს კოაპიტაციის კოაპიტაციისთვის ვამბობ მადლობა ამიტომ ანუ რა სხვა მეორე ეს უთიფრობის ესე თქვა ფორმულა ეს ხო ციხშია ეს კი რა მშობლებს უნდა მოუხადო მადლობა არ ვიცი იდეოლოგს ეს არ არის მომენტი რომ ესეს მადლობა მანდამაზის თავრობას ეკუთვნის ბჭალებში მადლობა ეს არის მათ ესენი ესეთი ესე თქვა ესეთი ფსიქოპორტრეტია შექმნილი ну ახლა როდესაც მიხეილ სააკაშვილი ჯრით ხელში ამბობს რომ მოსახლეობის პოლიტიკური ელიტისთვის დამახასიათებელი ესეთ უტიფრობა მესმის თეთრ შავის ლაპარაკი აი რა პატარა ქვეყანაშიც ყველა ყველაფერი იცის ეს რო იყოს დიჩი მაგალითად ესეთი როგორიც არის ну ძალიან დიდი აი მაგალითად მოზრდილი როგორიც არის თქვა თუნდაც რა გითხრა აი გერმანია დიდი ქვეყანა ხო იქით შეიძლება ალბათ ვიღაცა დაიჯერეს მაგრამ აქ ყველა ყველაფერი იცის და შეიძლება ეს უტიფარი ხარ პოლიტიკური სპექტრის ტრაგედია ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილში ხა იმათ კულტივირებული აქვს თქვა ნაციონალურ მოძრაობას და მის გუნდს და ზოგიერთ სხვას კულტივირებული არ აქვს საკუთარ ინდივიდუალური თანდაყოლილი აქვს თანდაყოლილი ნახეთ როგორი მართლა სარკაზმია როდესაც ეს ადამიანები იწუნებენ მოსამართლეებს რატომ იმიტომ რომ თქვენ ჩვენ უკანონო ბრძანებას ასრულებდითო და დღეს როგორ უნდა იყოთო მოსამართლეები ისევ აი ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობდა ეს ყველაფერი რო არის ხა მართლაც ნუ ბჭალებში მადლობა და ვისი დამსახურებაა ხა როდესაც ლაპარაკობ რომ მრავალჟამერი უნდა ვიმ როდა ეს ჩვენ არ გვეკადრება რომ რაღაცა პასუხი მოგცხოვოთ ხო ანუ კი საქმე კი არა ეს არ არის ცოტა საქმე ნამდვილად იმიტომ რომ ყველას კი ყველას თავისი უნდა მიეზღოს ხო ყველას თავისი წილი მაგრამ გასაგურველია ხო ამიტომ ისეთი რამე ლაპარაკობთ რომელიც არ თქმულა კარასოდეს და ჩვენ ხელს ისმიდით და ამოჩენა კი ბატონო მაშინ და არის ისეთი რაზეც არასოდეს არ გვილაპარაკია და ყველაფერი ხო მართლა აგე აი რაზეც არ გვილაპარაკია მაგალითად ის არის და მე მართლა მაინტერესებს ნანას აზრი სამ შემთხვევაში. ნანას აზრი მაინტერესებს. კი ბატონო, დიახ. რასნიშნავს ხოლოსაგები? ეს მაგალითად იმაზე რომ ჩემთვის, აი მე რასაც ახლა ვეთქვი, ჩემთვის სურათი ასეთია რომ მე აღარ მინდა ასე ვთქვათ, უბრალოდ აღარ მინდა ეს სხვა კონკრეტულ იმ რა გააკეთე. ჩემთვის არის გაშიშვლებულია უკვე პოლიტიკური სივრცე. აი მთლიანად შიშველია. და ყველა მოახერხა 19 წლის განმავლობაში ეშვენებინა რისი რესურსი აქვს, რის თავი აქვს. და ესე თქვა ჩვენ აი ამ მოვლენებმა რომელიც ახლა ჩამოთვალეთ, საარჩევნო ერთი წელი დაგვაწყობინა ერთი წლის ადრე. და აქ უკვე მოხდა ნაწილობრივი რესურსის დემონსტრირება. ამ შეიქმნა ეს გარკვეული პორტრეტები, ჯგუფური, ინდივიდუალური და ყველაფერი გამოჩნდა. ხო და ეხლა უკვე შესაძლებელია თქმა რომ სამწუხაროდ არ არის ეს სახარბიელო სიტუაცია ზოგია ზოგადად პოლიტიკური სპექტრის შეფასების თვალსაზრისით და არც ის პერსპექტივა არ არის რომელიც შეიძლება იმეც გაძლევდეს რომ 2020 წელს იქნება სხვანაირი მდგომარეობა. ნანა, თქვენი აზრი აინტერესებს? და მე ერთი კითხვა მეც მაქვს. მე არასოდეს საჯაროდ ჩემს მეგობრებზე ან ადამიანებთან ვისაც მაქვს კონტაქტი მუდმივი ახლო ურთიერთობა და რაღაც სანჯეროთ არასოდეს არც ვასახელებ და არც ვაკრიტიკებ ამისთვის არსებობს პირადი რეჟიმი რაც არ მოგწონს ადამიანს პირში უნდა უთხრა როგორი უსიამოვნო მოსასმენიც არ უნდა იყოს და პირს გარეთ არ უნდა იგებდეს მაგრამ მე მაგალითად აი დამზაფრა ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიციის შეხედვა. ამიტომ რომ ისეთი ადამიანები დავინახე იქ, რომლებიც აი წლების განმავლობაში შეურიგებლად აი კედელს ასკდებოდნენ და თავს წირავდნენ, სწორედ კოაპიტაციის წინააღმდეგ, სწორედ ნაციონალური მოძრაობის პარპაშის წინააღმდეგ, მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს და შემდეგაც, ხო? და კითხრა სიმართლე, ხო ეს გაშიშვლებული პოლიტიკური სპექტრი ძალიან ცუდი საყურებელია იმ ხრივ, რომ პერსპექტივის გრძნობას კლავს. იმიტომ რომ ხა დიდი ლოგიკა და დიდი ესე ვთქვი შამანობა არ ჭირდებოდა იმის მიხედვას, რომ სრულიად დისკრედიტირებულ ძალასთან, რომელსაც გუშინ უპირისპირდებოდი, არ უნდა დადგე, იმიტომ რომ უხერხულია კითხვის ნიშნის ქვეშ აყენა ყველაფერს იმას, რაც მანამდე წლების განმავლობაში გიკეთებია, ხო? მაგრამ ეს, ნუ, სამწუხაროდ არა მარტო საქართველოსი, საერთოდ პოლიტიკურ სივრცეებში, სხვადასხვა მათ შორის დემოკრატიულ ქვეყნებში ხდება და ამაში სასიამოვნო არაფერი არ არის.
პარტია ხან ხო ლეიბორისტებში რო იყო და ჩერჩილი უნდა იყო მაშინ და ხო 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 ეგ თავისთავად ჩერჩილი უნდა იყო ზომით და წონით ისევე როგორც რუზველტი და სტალინი ეს სამივე ფიგურა გიგანტი იყო და ეხლა რო გადახედავ სოფლიოს აა დადგა კარიკატურების და კლოუნების პერიოდი. ტიტანები წავიდნენ და მათ ადგილზე ვინ არიან მოსულები, ხედავთ ძალიან კარგად, სხვა შორის ანგელა მერკელს არ მივათვლი ამ რიგში, იმიტომ რომ სხვა დონის და სხვა კატეგორიის ლიდერია. ხო და ჩერჩილს რაც შეეხება, ჩერჩილმა მარტო პარტიები კი არ იცვალა. სტალინის ქებადიდებაში რო ათენებდა და აღამებდა, როგორც კი სტალინი წავიდა ამ ცხოვრებიდან, ამოაბრუნა ეს ფირფიტა და მერე იყო ეს ფულტონის ცნობილი სიტყვა და მერე იყო ცივიომი და მერე იყო სტალინის, ასე ვთქვათ, ცხონებულს კი ქონდა რა თქმა მირო, მე რომ მოკვდებიო, ჩემს საფლავსო მოაყრიან 1000 ნაგავსო, მაგრამ ისტორიის მაგრამ 100 წელს მერე ქარიშხალი გადაიტანს ამ ნაგავსო. ნამდვილად ასე იქნება, იმიტომ რომ ეს დღევანდელი ტენდენცია, რომელთაც ცდილობენ რომ ნაციზმი და საბჭოთა ხელისუფლება გააიგივონ, ეს არის ისეთივე ტროლინგი და ისეთივე აი ბუტების საქციელი, როგორცაც ჩვენ ხედავდით ჩვენ სოციალურ ქსელებში, ხო? ეხლა კიდე ერთი აქ რო არ დამავიწყდე საქმე ვიტყვი. ისეთი გაოცებულია ქართული ოცნება, რომ თურმე მათი მხარდამჭერი გვერდები Facebook-მა გააუქმა, რომ მე მგონი არ ყავთ კადრები, ვინც აუხსნის Facebook-ი როგორ ფუნქციონირებს. დღედაღამ ტყუილებს რო გიგონებდნენ, ფეიკებს რო ავრცელებდნენ და პირდაპირ იყვნენ აი მიუღებელი და ამორალური მეთოდებით დაკავებულები. ერთხელ რატო არ დაარეპორტე ის გვერდები, ვისაც ნაციონალები მართავენ, რომელსაც ნაციონალები მართავენ და შენ წინააღმდეგ შენ არ დაარეპორტე, ადგნენ და ყველა მერთად დაგირეპორტეს ეს გვერდები. ეხლა კი დაიწყეს, მაგრამ ცოტა დაგვიანებული ხო არ არის ეს Facebook-ზე დარეპორტება ამა თუ იმ გვერდების. ან ეს არის გამოძახილი იმისა, საერთოდ როგორ იქცეოდა პოლიტიკაში ქართული ოცნება. ან აგვიანებდა, ან ვერ ხვდებოდა როდის რა იყო გასაკეთებელი. აი, მთელი პრობლემა მოდის აქედან. ოპოზიციამ რო რაღაცა გამოტოვოს, რაღაცა გამოეპაროს, რაღაცაზე რეაგირება არ გააკეთოს, ის ოპოზიცია და შენ ხელისუფლება ხარ. შენ მოგეთქო, უნებლიეთ კი, ანუ უნებლიეთ ხდება და არა ნებსით მაგის თქმა გინდათ, რომ ეს უცოდინდრობით არა. საკუ არა, საკუთარი ნებით თუ აკეთებენ ამას, მაშინ ახლა ეგ უკვე პოლიტიკური სუიციდია, მაგრამ რა ვქნა, მე ვერ შეუშლი ხელს ამაში, ესეც მათი გადაწყვეტილება. უფრო ხანდახან ძალიან, აი ძალიან საეჭოა, რომ ვერ ხდებიან და არ იციან, ხო? რა ვიცი ახლა. ანუ თუ იციან, მაშინ ამას ახსნა არა აქვს. აი, არა, ვერ ხდებიან ახლა იგი პანგისის მოვლენის დროს, ის რა, რამ დიდი მიხვედრა უნდა და იმას რო იქ სპეციალურ განშტოლების რაზმი შეყვანა არ შეიძლება. ამას რაც უნდა და მიხვედრა. დიდი მიხვედრა. უბრალოდ ადამიანები, რომლებიც საუკმეში ჩაუხედავები არიან, პროფესიონალიზმი აკლიათ, მოქმედებენ პრინციპით, მე ვარ და ჩემი ნაბადი, მაინც გამომივა და არ გამოდის რა ეს ყოველთვის, ეგრე არა არ ხდება და რა გითხრათ ახლა, ესეთი შემთხვევები უამრავი სხვა არის. ახლა მე რომ აი სპეციფიურ თემაზე გელაპარაკოთ, რომელიც უბრალოდ სპეციფიური თემებია ბევრი, რომელიც საქართველოს უსაფრთხოებას განაპირობებენ და ამაზე რო დავისვა ლაპარაკი, უბრალოდ მე ყალზე დაგიდგება. ხალხი გზადაგზას სწავლობს, რა უნდა ეგ კონკრეტულად კონკრეტული თემის მიმართ რა უნდა გააკეთოს და ვიდრე ისწავლობს საქართველოს საფუძვლებს. აი წარმოედგინე. სა იცით რა არის, აი როდესაც ექთუმე თაყაიშვილს ადარებენ და საყდრესი გვახსოვს, ხო? აი სულ ცოტა რბილად რომ თქვა ძალიან უხერხულია. შიმშილზე კი არ არის ნანა საუბარი ეს ადამიანი, ხო? აი ყველაფრის ფასად, თავის სიცოცხლის ფასად საქართველოს აყენებდა ძალზე წინდა. ახლა აქ სულ სხვა მოცემულობა. იგივე მისი გუნდის წევრი, რატო გაუკეთა ეს? ახლა ამას ტერიტორი გაუკეთებს. ეს მოყვება ამას არ ქვია, ხო? ესეთ შემთხვევით მოხდა? არიცოდა რომ ამას მოყვებოდა სერიოზული, აი თუნდაც სარკაზმი და დაცინვა. ესე პირდაპირ ტოპკაა, ესე აუცილებელი. რა, ესეც საერთოდ ეს ცნობილი ხერხია, რომ ავტორიტეტი ჯერ უნდა სასაცილოდ აიგდო და მერე მისი ავტორიტეტის დაფუშვა პრობლემას არ წარმოქმნის. ამიტომ ამას ყოველთვის გამოიყენებს გონიერი ოპოზიცია, რომელიც ხვდება ამ ხერხის შინაარს, მაგრამ მეორე ამბავია ჩხენკელის შეცდომა წამოვიდა იქიდან, რომ როგორც ჩანს ის არ არის ჩემი აზრით საკმარისად ეკლესიური, იმიტომ რომ ყველა ფაქტორს თავი დაანებო, ექვთიმე თაყაიშვილი წმინდანია.
ამეგეთ წმინდანთან ადამიანის ხორცელი, ადამიანის შედარება ცოტა კი არა, ძალიან უხერხულია. ძალიან უხერხულია, თორემ ეხლა დღეს არის ექვთიმე ყაიშვილი წმინდანად შერაცხული, თორემ ცხოვრებაში როგორც ყველა ჩვენ ადამიანები ხო თავისი ცოდვებითაც იყო დატვირთული შეცდომებითაც, მაგრამ გავიდა ეს ყველაფერი და დარჩა ხო წავლენ წავლენ და წამოვლენ ქვიშიანი დარჩებიან. ხო დარჩა ის ღვაწლი, რაც მას მიუძღვის. Na, საერთოდ ასეთი შედარებებისგან რაც მეტად შეიძლება დავიშვი იმე ჭავჭავაზე. Მით უფრო ჯობია. ცოცხალი, ხო? და თვითონ როგორ არის ერთი კითხვა უნდა დაგისვა. აი, როგორ ფიქრობთ, უკვე 2020 წელი დგება, რატომ შეცვალა ბიძინაევანიშვილმა და მისმა გუნდმა დანაპირები საპროპორციული არჩევნები არაგაერთიანებებით და აი ამ ნულოვანი, რა ქვია, პროცენტით. მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა? ხა მართლა უნდა ვაბრალებთ ამას, ეს დიმიტრი ხუნდაძეს და ის არ კიდე სამეგრელოს დეპუტატი. დეპუტატები ხო ვერაია და ხარ. აი მაგაშია საქმე, რომ ნანას მონაღოლის არ იყოს ცოტა ხნისი, რომ ხა ზაქარია ქუსნაშვილი ისევ შეულია, ხო, პრაქტიკულად შემოვიდეს და არავინ არ დაიჯერებს, რომ ეს არ არის ჩაცხობილი და ეს ხო შემთხვევით მოხდა, რა, რომ სიის ხო ხა ჩtildeლო გავიგოდა და მაგაშია არ არის ხა ეგ საქმე, ამ ეთერში თქვი ვენ ახევრით ადრე მითხრეს მაჟორიტარებმა, სულ არ ვიცოდეთ ეს ამბავი რომ მოხდებოდა, რომ მითხრეს მაჟორიტარებმა რამოდენიმე კაცმა, რომ ჩვენ ხელს აღარ ხარს არ დაუჭერთ, იმიტომ რომ ჩვენ გარანტია ჰქონდა, რომ გიქნებოდით ციეში, ამ გარანტიაზე ახლა არ ვენაღარ ველაპარაკებავ. ხო, ეს არის მაგრამ მოცემულობა არსებობდა. ნუ ვიტყვით რომ სარი ადგილზე მოხდა, ხონდა დაუძაღეს და უთხრეს შაბაშე. ჩვენ ხო ვიცოდით რომ ეს მოცემულობა არსებობდა. კი, არსებობდა. იმათაც ისეთი ძალიან კარგად, მაგრამ ეს რაც მეგეუნები რომ ისე მთელი ეს ამბავი მოცემულობებისგან შედგება. კი ბატონო. თორე რასაკურველია ეს გადამწონი და მთავარი არ ხო? ხო, უფრო დიდი მოცემულობა რა არის? მაგრამ სხვა ხა მე სხვის მაგვირად ვერ ვილაპარაკებ, რომ იქაური ამბავი არ ვიცი, მაგრამ რასაკურველია ძალიან ცუდი ამბავი მოხდა ნანას აბსოლუტურად ვეთანხმები. ვთქვი, მე შემიძლია ერთი რამე გითხრა, როცა გამოცხადა ეს პროპორციული ამბავი, ეს იყო სიტუაციის დასაცმარებლად, კრიზისის ჩასახშობად და მივიღემ ეს. მიუხედავად იმისა, რომ კატეგორიულად წინააღმდეგი ვიღავი ნულოვანი ბარიერის. ნულოვანის, პროპორციულის არა, ნულოვანის. იმიტომ რომ ნულოვანის შემთხვევაში ჩემი გამოცდილება, აი რაც მე მაქვს, აი თქვათ, ეროვნულ უმცირესობ და რელიგიურ უმცირესობ და მისა მუშაობ მაძლევ და იმის ისე ფიქრის საშუალებას ეჭვიანობის მიზეს, რომ მოხდებოდა აუცილებლად რაღაცა ესეთი მომზადება არატიპიური პარტიის შემოღალებებისა, რომელიც რელიგიური ნიშნით იქნებოდა ან ეროვნული. მოშტო შეთ აგზალულია. აგზალულია, მართალია, მაგრამ იქ შეიძლება ესეთი ასე ვთქვათ ხრელის გამოწვევა, როცა ვერს გაიგებრო სინამდვილე შესაძლოა. თან მით უმეტეს ვიცოდი, რომ ერთ-ერთი რელიგიური ჯგუფი, რომელიც საზოგადოებრივ საზღვრს გარეთ არსებობს, ამ თვალსაზრისით გარკვეულ ნაბიჯებს ჯერ კიდე ადრე დგამდა. როგორც კი ისე აგიხდეს ყველაფერი, როგორც კი ეს მოხდა, იმ წუთში დაიწყო სამათ მომზადება, ლიდერი ვერ იპოვეს. უბრალოდ თორემ მომზადება მოიწყო ხარჯვა, ხო? კი ბატონო. არა, მოსრებით რაც მოასრებდნენ, ხო მოიხსნა ეს თემა საერთოდ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქტივობა უცებ ისეთი გაჩაღდა. Ну, არ ვიცი ახლა, მე მივანიშნე ბოლოს სევერო-დონეცკიდან თბილისამდე. Ну, ესეთი რა. ხო და რასაკურველია კონსტიტუციურად ეს ასე ვერ მოხდებოდა, მაგრამ ну, შეფუთვა ამისი ყოველთვის შეიძლება. თუმცა ახლაც არა. ხო, ამიტომ ეს იყო ჩემი დამოკიდებულება, რომ ნულოვანი სინამდე კი მე უფრო აქტიურად ეს აგრესიული გავხდი. მაგრამ იქ ეთყობა დაითვალეს, ეს შეიძლება ეს ფაქტორიც გაითვალეს, ეს ვერ გეტყვით. ისე დაითვალეს და აი ნუ მიხვდა რომ ისე ვერ მოიგებდა როგორც უნდა მოგება და ამიტომ დაიწყეს აი ამ ესე მოცემულობის გაფუვება და გაზრდა. აი რომელსაც კონდოზე. ნანა, თქვენი აზრით, მე მაგალითად სუცუა წარმოგენენ მაქვს, რომ თქვენი აზრი მაინტერესებს. ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი ფაქტორი, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, მაგრამ უკვე ბუნებრივია. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ხო, და არა, დესტაბილიზაციის არა, გადამწყვეტი არ არის. დესტაბილიზაციის საფრთხეზე მიუთითებდნენ, მაგრამ ხაზგასმით ამბობდნენ იმას, რომ კოალიცია ვერ შეიქმნება და ამიტომ იქნება და მაგრამ მე ამაში მე დარწმუნებული ვარ. კი არა, ისეთი კოალიციები შექმნენ და მაგალითად გერმანიის ფედერაციაში, რომ თვითონ გაკვირვებიათ, სხვანაირად არ გამოდეს ეს. მაგრამ მე უფრო ვფიქრობ, რომ ახლო წრე, ვისაც აქვს უშუალო მუდმივი კონტაქტის ფუფურნება ბიძინაევანიშვილთან, მათ როგორც ჩანს დაარწმუნეს, რომ ჩვენ პროპორციულად ვერ ავიღებთ იმდენ მანდატს, რამდენიც ჩვენ გვჭირდება და ეს, ნუ, სერიოზული პრობლემების წინაშე დააყენებს ქვეყანას.
და ნუ მე უკვე ეს ისედაც არსებული უკმაყოფილების ამოქმედება და მისთვის მიმართულების მიცემა მაჟორიტარების სახით ძალიან დიდ პრობლემას ახალ წარმოადგენდა. ხო, მე აქ მაღამ სტუდიაში ნათქვამი იმის შესახებ, რომ ის დეპუტატები, მაჟორიტარები, რომლებიც ყველაზე მეტად აგრესიულად წინააღმდეგი იყვნენ, მათ კონკრეტული ბიზნეს პროექტები აქვთ იმ თავის რაიონებში, ხო, რომლებიც ბოლომდე აქვთ მისაყვანი, გასაფართოებელი. ახლა მე ვარ, მე და შენ წამოვედით იმ პარლამენტიდან ისე, რომ არცეც რაღაცა ბიზნესი არ აგვიშენებია და მაგის გარშემო არ დაგვიწყია ცეკვა, ხო? როგორც წესი ეს ასე ხდება ხოლმე და ახლა. როცა არის ეს ორმაგი მოტივაცია, რომ სიაში გახსოვს, გითხარი მე, რომ ალბათ ივაჭრებენ სიაში ჩაჯდომაზე. როგორც ჩანს, ამ ვაჭრობაზე ივანიშვილი არ წავიდა. პლუს ამას დაემატა ეს ბიზნეს ინტერესები და შეამჩნიეს, რომ მაინც და მაინც აღარც მმართველი გუნდის ლიდერებს უნდათ ეს პროპორციული არჩევნები, მოხდა ამის მანიფესტაცია. მაგრამ აი რა არის ეს ცელი, ნუ ეს მანამდე რომ გავიდა, ნახეთ, საერთაშორისო ასპარეზზე იყო საუბარი ამაზე, მარტო შიდა ტყუილი კი არ აღმოჩნდა მამგადა ნანა. საერთაშორისო ყველაზე ბოლო შემთხვევაში მაინტერესებს მე, იმიტომ რომ ჩვენთვის არის ეს გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. მე საერთოდ რას ვერ ხვდები, იცი, როგორ შეიძლება ისეთი დონის კონების და კაპიტალის პატრონა, როგორიც არის ბიზინა ივანიშვილი, არ ცოდეს ასეთი ცნება რეპუტაციული ზარალი. ისეთი რეპუტაციული ზარალი მიადგა მას ამ სიტყვის გატეხვის გამო. სად და ვის მხრიდან? თავისივე მხრიდან. რეპუტაციული ზიანი არის ის, რომ კაცი, რომელიც ამბობს, რომ მე ბიზნესში ყოველთვის პატიოსან სიტყვაზე ვაგებდი ყველაფერს, უცებ აძლევ მთელ ქვეყანას ამ დაპირებას და მერე ამას გადადგომ. ეს იყო ძალიან ცუდი. ხო, როგორ გამოვა აქედან მართველი პარტია, როგორ გაგრძელდება დიალოგი ეგრეთ წოდებულ გაერთიანებულ ოპოზიციასთან, ეს მომავალი წლის თემებია უკვე. მაგრამ მოდი შევხედოთ, აი ვინ დარჩა მთელი ამ სიტუაციიდან ყველაზე უფრო მომგებიან მდგომარეობაში. პატრიოტთა ალიანსი. რომელმაც ხო არავითარ შემთხვევაში არ დაუშვა და არ დადგა დისკრედიტირებული პოლიტიკური ძალების გვერდით, არ დადგა ქართული უცნების მხარდაჭერის მხარეს, იმიტომ რომ მოდით სიმართლე ვთქვათ, ორივე პოლიტიკურ ძალაზე უკვე იმდენი პრეტენზია, თუმცა არ გავაიგივებ არასოდეს ნაციონალებს და ქართულ უცნებას, მაგრამ არის ეს გაღიზიანება და უკმაყოფილება. და ეხლა დაუკვირდეთ რა მოხდა. ესე იგი, 7 წლის თავზე ქართულმა უცნებამ შეკრიბა ბევრი ხალხი, მაგრამ ეს არის 7 წლის ინტერვალით. თავი მოიჭრა გაერთიანებულმა ოპოზიციამ და 32-მა პარტიამ 1500 კაცზე მეტი ვერ მოაგროვა. აი, კიდე დაუმატებ რა. 2000. აი, 5000 იყოს თუ გინდა რა. პატრიოტთა ალიანსმა 19 აქცია ჩაატარა ამ წლის განმავლობაში. ბოლო იყო, და ბოლო იყო სპორტის სასახლეში. ეხლა სპორტის სასახლეში რატო ლიდერებმა თქვეს კიდევაც, იმიტომ რომ ეს დათვლადია, 11500 მარტო სკამია იქ. მაგრამ მე თვითონ ვიყავი და რამდენი ფეხზე იდგა, რამდენი გარეთ იყო, ხო? ამიტომ თუ ჩვენ აი ამ ლანდშაფტს პოლიტიკურ თვალს გადავავლებ, მივხვდებით, რომ მდგომარეობის კუთხით, რა თქმა უნდა, ყველაზე მომგებიანი ამ წუთში ვითარება აქვს პატრიოტთა ალიანსს. თავარია შეინარჩუნოს და განავითაროს. ამის ყველგანაირი წინაპირობა არსებობს. დანარჩენი ახლა ნაციონალებების მობრუნების მიარმჯერა. ეს აჩვენა მაგათმა აქციებმა, არა მარტო თბილისში, არამედ ბათუმში და ქუთაისში და კიდე სხვაგან. მაგრამ ქართულ უცნებას ალბათ სერიოზული დასკვნების გამოტანა მოუწევს. თავისი საკადრო პოლიტიკის გამოც, იმ შეცდომების გამოც, რაზეც მომუკამით ლაპარაკა, და ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და უჩინარი პრობლემებია და შეცდომებია, რომელსაც ყოველდღიურად ადამიანები ვერ ხედავენ და ვერ ხვდებიან, მაგრამ შეიძლება დამანგრეველი შედეგები მოიტანოს ქვეყნისთვის. გეთანხმებით, მამკა, მე დავით გარეძე აუცილებლად მაინტერესებს თქვენი აზრი, იმიტომ რომ მინისტრის საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბნენ კიდეც, მაგრამ რაღაც არ ამგონია, რომ იქ რაღაც თვისობრივად შეიცვალა. დავით გარეჯის პრობლემა უფრო ძიმდება და თუ ნეტა ღმერთმა ქნას, მე ვცდებოდი თქვენ უკეთესად იცით. მეორე, აი ცით, საერთოდ აღარ მინდა გაფრინდაშვილის თემაზე საუბარი საერთოდ, მაგრამ მართლა მინდა ორივეს კითხოთ. აი ხელისუფლებაზე რადგან ილაპარაკეთ, ხელისუფლებას უკვე რაღაცა იცით როგორი ის აქ პატრიოტების მიმართ ნაცლიშვილის გამოსვლა იმედს, როდესაც მანციხის კადრებზე ისაუბრა, რაღაც ცოტა ესეთ გავლენებული დავრჩი და შემდეგ უკვე, როდესაც გორის სამხარეო პოლიციის უფროსი პირადად იღებს გადაწყვეტილებას, რომ თავი დავანებოთ ირმა ინაშვილს და პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი როა საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერს არ უშვებს პოლიციის შენობაში. აი ეს ორი კითხვა მაგ და ალბათ
არ ვიცი მე პრევოლუციის შენობაში რატო არ შეუშვეს ეს აბსოლუტურად ესეთი საოცარი ფაქტია. ნა გეთანხმები. აი თამითუმეტეს რომ ბაქრაძე შეუშვეს ხო? ხო, საოცარი ფაქტია, თუ არ შეშობა, არავინ უნდა შეშებულიყო და გასაგები ექნებოდა, რომ რაღაც ეს კონფიდენციალური თემა ხდება იქ, მაგრამ. ვერ გავიგე ამ გადაწყვეტილების არსი. აა და ნუ ეს რომ ვერ გავიგე, ეს თქვიდე. კიდე კითხვა იყო? დავით გარეჯი მაინტერესებს. დავით გარეჯი რა კავშირში იყო ახლა? არა, ორი კითხვა მაქვს მეთქი, მითხარი. რაც შეეხება დავით გარეჯს, ორი კვირისინად რაც თქვი ამის თაობაზე, ჯერჯერობით სხვა არაფერი არ მომხდარა და დამძიმდება მეთქი, მაგას ნუ ამბობ, იმიტომ არც არ ვერ მითხვი. არც დამძიმებულა და არც გამოსწორებულა. ეხლა მიდის, ასე ვთქვათ, კარგი მაშინ ეგრეა რა. ამ დიდი ხნის განმავლობაში პრაქტიკულად. აი რამ გამომამშვენა სალომე ზურაბიშვილის ნათქვამი. სალომე ზურაბიშვილის ნათქვამი ფართა ახადა იმას, რომ თვითონ კომისიაში, ქართულ კომისიაში ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო. სულცირე ერთი ადამიანის ღალატი იკვეთება, მე ასე მგონი, ეს ჩემი აზრია. პრაქტიკულად მუშაობა არ მიმდინარეობდა სერიოზულად საქართველოს ინტერესების დასაცავად. მოპირისპირე მხარე ცდილობდა, რომ თავისი პოლიტიკა გაეტარებინა ნაბიჯ-ნაბიჯ და ამას არ ხვდებოდა ტაქტიკური ჩანაფიქრი, წინააღმდეგობა, გეგმა. სტრატეგიულზე არ მოკლაპარაკი, ტაქტიკურზე. აი ეს არაფერი არ იყო. სალომე ზურაბიშვილის ნათქვამი მართალია გააღიზიანა საზოგადოება სამართლიანადაც, მაგრამ მიმოქმედა პრინციპი, სადაც ვიწროვე გაცხლეს. და ამუშავდნენ მხარეები. აი ამ მუშაობის პროცესში კომისია შეიცვალა. ბეროთოფრო პასუხისგებელიანი გახდა თვითონ ხელმძღვანელობა კომისიის კი არა, სამინისტროსი კომისიის მუშაობის მიმართ. ბევრი ახალი დოკუმენტი გაჩნდა, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროცესში მთლიანად. და ის დაშვებული შეცდომები რაც იყო, ხალაძე არ ამაღლაპარაკი, იმ დაშვებული შეცდომებს გაეცა და დაისვა კითხვა, გაეცა პასუხი. რატომ მოხდა შეცდომა, რატომ იქნა დაშვებული? და რა დოკუმენტები იყო ამისთვის საჭირო? მე ხოლმე შემიძლია გითხრათ. და უნდა გითხრათ ისიც, რომ ბევრად უფრო კვალიფიციურად და ესე იგი მაღალი ხარისხის ენთუზიაზმით უდგებიან დღევანდელი კომისიის წევრები თავის სამშობლოში. ხო, რა შეესაბამება? კი. ისე რა ქვია? წლების განმავლობაში პროცესი ძალიან ღრმად არის წასული. ავანტოფობა ძალიან ღრმად არის წასული. ძალიან რთულია შემოტრიალება. ძალიან ბევრია დათმობილი ჯერ კიდევ 90-იან წლებში. ესე მარტივი არ არის. და აზერბაიჯანული მხარე იდეოლოგიური შორს არის წასული. აზერბაიჯანული მხარეს თავის იდეოლოგიის ერთ-ერთი ნაწილი ალბანურ მემკვიდრეობაზე აქვს აგებული. იმ ალბანურ მემკვიდრეობაში ამ ამას აქვს თავისი ადგილი. ეხლა უნდა შევეუბნები, უნდა დავარღვიოთ ეს ყველაფერი და მოხსენიო. ამის არგუმენტები რასაკურველია უამრავი გვაქვს. მაგრამ მაინც დელიკატურად მოქცევავს ამ ჯებინვის დღევანდელი ხელისუფლება, თუმცა ეს მასალები გროვდება, ეს მინდა გითხრათ. აი ამ სამეცნიერო თვალსაზრისით, მაგრამ გეუბნებით რომ პროცესია შორს წასული. ესე იგი, ეს კონფრონტაციაში მიდიხარ, თვითონ გარეზე ლაპარაკი აღარ არის. შენ ახლა ეუბნები დღესაც თქვენ ლაპარაკობთ, თქვენი იდეოლოგია ამ ხნის განმავლობაში არ იყო გენოციდი, სწორედ ახლა ყველაფერი ეს გდახიეთ. გამოცემული წიგნები რო ქონა 98 წელს და მეცნიერებათა აკადემია მარტო ამაზე რომ მუშაობდა თქვენი, ესენი დახიეთ ყველაფერი. გამოითხოვეთ ეს წიგნების ყველა მსოფლიო ცნობილი ბიბლიოთეკა ინტერნეტ და ელექტრონული ვერსიები ამოიღეთ ინტერნეტით და მომისმინეთ ახლა მერას გეტყვით. აი დაახლოებით ამას ეუბნები. არაფერი არ არის, მაგრამ ეს არ ერთი ხელის მოსმით არ გამოდის. არ მესმის, თავარია გამოვიდეს თორე. ესეა ჩვენ სხვა პრობლემები გონი არა გვაქვს ამ ტიპის და ამ დაგვარი. ამაშია საქმე, რომ თუ მაგაზე მიდგა ლაპარაკი, ეს უნდა ვთქვა. სულ მაგას ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს უამრავი უმნიშვნელოვანესი პრობლემა წინ. ამ პრობლემებზე თავის დაზღვევის მიზნით დღეს უნდა დავისხოთ სამეცნიერო პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენება და ამ დოკუმენტების დადება ცნობილ გამომცემლობებში, ცნობილ დაცებულებებში, უნივერსიტეტებში, სხვა ბიბლიოთეკებში, იმიტომ რომ ჩვენი მეზობლების, ერთ-ერთი მეზობლების 50-იან წლებში გაგზავნილი წიგნები და მაშინ არ იყო ელექტრონული ვერსია, მაგრამ აი დოკუმენტები და სხვა, მაშინ იქ იყო ჯერ როგორც ესე იგი ტყუილი, მერე იყო როგორც საეჭო და ეხლა უკვე წყარო გახდა. იმდენი ხანი პასუხი არ გასცა არავინ.
ეს უნდა შეიცვალოს ეს სურათი, არ შეიძლება სხვანაირად. ამაშჭირდება მე როცა მე ამდენი ფული რო იხარჯება ახლა მეცნიერებაზე და საგანათლებაზე, მე ვფიქრობ რომ მეცნიერებაზე უნდა იხარჯოს სერიოზული სიტყვები, რომ ეს განათლება მეცნიერების გარეშე არ ჭირდება არავის. გეთახმებით, ისე რომ ჯობს ამაზე იფიქროს ჩხენკებმა და არა. 11 აღაიშვილს. ხო, 11 ეს ვაზრო ნანა ეხეთ 11 აღაიშვილის სახელის არასდროს გამოყენებაზე უბრალოდ. დიახ. ხო, შეიძლება ერთ რამეს ვიტყვი და დაგანებებით. პატარა ბიჭი ვიყავი მახსოვს, მამაჩემი იმით ამაყობდა, ის ახალგაზრდა კაცი იყო მაშინ. 16 ჩვენ სამ ნომერში ცხოვრობდით, ვარშავის 16 აღენშვილი ცხოვრობდა 6 ნომერში. არა, ჩვენ 5-ში და ის ხო მოპირდაპირ სახლში ესე იგი. და ამაყობდა იმით მამაჩემი სულ ბოლომდე, რომ ის ერთ-ერთი იყო იმ 23 კაციდან, ვინც ბოლო გზაზე მიაცილებდა 16 აღენშვილს. სულ 23 კაცმა გააცილა ბოლო გზაზე 16 აღენშვილი და საამაყო ჰქონდა ამას. ეს რო აი მე გასვენებაში მონაწილეობდი და ერთი ორჯერ ის სასახლის დარებამაც კიდარებაც კი მომიწიეო. და აი როცა ასეთ პიროვნებაზე ლაპარაკობ, ასე არ შეიძლება. და მომდომო და როცა ამდენი პრობლემა გაქვს. სასახლესთან შედარება არ არის ეს, სწორე მე ეს მგონი მე მითუმეტეს მინდანია საერთოდ 11 საქშე შეერაცხულია სულ მინდანია. ნანა, თქვენ რა სიტყვით ამას გააკეთებდა თავისი გორის პოლიციის უფროსი და თვითონ ბაქრაძეს გამოძახება ხო არ იყო ალბათ თვითონ მოითხოვა ბატონა გაფრინდაშვილმა, იმიტომ რომ აი ეს რატო ბაქრაძე მაინც და მაინც რა საინტერესოა? ვაჟა გაფრინდაშვილმა მოითხოვა ცულშვილზე ადრე ბაქრაძე დამახვედრეთ, თუ ეს დაივიწყეთ ეს ისო. არა, მე ვკითხულობ და ეს სისულელეა, ეს ვერსიადაც არ გამოდგება. ეხლა რა შეიძლება იმას მე ვფიქრობ, რაც მოხდა, ეს მხოლოდ კარგია ირმასთვის და ძალიან ცუდია ხელისუფლებისთვის. კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ღრმა კოჰაბიტაციაში არიან ნაციონალურ მოძრაობასთან. სხვათაშორის გაგახსენებთ, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსთან კოალიციურ მთავრობას არ შევქმნით, გეგონება ვიღაცამ კალთები დააგლიჯა, მაგრამ იმარა, შე რა იცი, ერთი წლის მერე არჩევნებზე რა შედეგები და იქნება და პატრიოტთა ალიანსმა მოიპოვა უმრავლესობა და იქ იდგა სახელმწიფო არე. იქ იდგა სახელმწიფო, მაგრამ თუ იქნება ბოკერიას გუნდი ან ნაციონალური მოძრაობა მათთან კოალიციაში, მე კიდე როგორ უნდა გითხრა? რო ერთმანეთოთ არ შეგვიძლია და ასე უნდა ვიყოთ მუდმივ და მარადიულ კოჰაბიტაციაში. ასე რომ ირმამ თავის გასაკეთებელი გააკეთა. და თუ დაუკვირდებით საინფორმაციოშიც კი არც სიუჟეტი გასულა ეს მოხდა ფაქტზე იყო ესეთი სიუჟეტი უკვე აღწერის ამბავში რა ინფორმაცია იყო. Facebook Live-ი გაუშვა რაც თავისთავად ცხადია, რომ არაპირებდა აქედან პიერის გაკეთებას. რომ თავის ფეისბუქ გვერდზე გაუშვა, რომ აი აქ ვარ, ვიცი, დილიდან აქ ვარ, გუშინ ვიცოდი, ხელისუფლებამ რო არიცოდა, ეს ფაქტია, თორე აგერ ვარ ძველი ტელევიზიაში კიდე, როცა ხელისუფლებამ იცის, მთელ სპექტაკლს დგამს ხოლმე თავისი ორკესტრირებული, ასე ვთქვათ, თანხლებით, იმისთვის, რომ წარმოაჩინოს. იცი რას მაგორნეს? ერთხელ მოქალაქეთა კავშირის რომელიღაც წარმომადგენელმა თქვა, რომ ასლან აბაშიძის დაბრუნებული აფხაზეთიც არ მინდა. კი, იყო ეგ. აი ხვდები, ეს არის ეს მახინჯი დამოკიდებულება რა, რომ ოღონდ იმან არ დაიბრუნოს და აფხაზეთზე იტყვის უარს. ოღონდ ირმას გაკეთებული არიყოს და სუნუ გამოუშვებენ ვაჟა გაფრინდაშვილს. ხო, ეს არის. მე ამასენათაც თქვი თუ დავწერე სადღაც. აი წარმოიდგინეთ თქვენ ზელენსკის და პუტინის შეხვედრა მოიტანა ის, რომ 200 პატიმარი გაცვალეს, ხო? ყველაზე. 200 და ჩვენმა ხელისუფლებამ ერთი ვაჟე გაფრინდაშვილი ვერ გამოიხსნა. იმიტომ რომ ვერ ბედავს რუსულ მხარესთან სრულყოფილ დიალოგს. ხო, ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია. ესე შემთხვევაა, რომ რაც უარეს გააკეთებენ, მით უარესი, მით უკეთესი ამომრჩევლისთვის, იმიტომ რომ ადამიანები ამას ხედავენ. კი, ბატონო. მართალი ძანება და დღეს მით უმეტეს ვეცეც გახარია ბრძანა, რომ საქართველოს უდიდესი ნაწილი მოსახლეობის სწორედ ნატოსკენ სწრაფას უჭერს მხარს, ანუ რიტორიკა არ იცვლება სამწუხაროდ. ნახოთ როგორ იქნება 2020 წელი და რას მოგვიტანს. ნატოს საქართველოს დიდი ნაწილი ნატოში კი არ არის საქმე ობიექტურად, სწორედ დაცული უნდა იყოს. არჯერად რუსეთის შემთხვევაში იქნება, რუსეთთან დიალოგის შემთხვევა იქნება, რა დაცულობა უნდა ამ ხალხს, რომ უნდა სტაბილური მდგომარეობა, ეს არის თავარი. ხო, სწორედ ეგ არის, რომ ნაკლებად იძლევა ეს ამისათვის. რა ასე ჩემი ნატოს მიმართ და მტკბილი დამოკიდებულება ფშალებაში ყველასთვის არის ცნობილი, მაგრამ მე დაცულად რომ მინდა ვიგრძნო თავი და ის ორგანიზაცია ორი ამერიკული მარჯვენა და მარცხენა ფრთა რო არის რა, იქაური პოლიტიკური ესტაბლიშმენტის
მუდმივად რო ისეთ გამოკითხვას ატარებს, რომ არც ერთი არჩევნების შედეგებს არ ემთხვევა, რაღაც ის და მაინც ნატოს მხარდაჭერის პროცენტი დაამთხვია 72-ს. ეს ძალიან საეჭოა. სხვათაშორის მე ველოდები პატრიოტ ალიანსი როდის დაამთავრებს ამ გამოკითხვას, იმიტომ რომ ჯერჯერობით გამოკითხულია ბათუმი, რუსთავი, ქუთაისი, თბილისში. სხვათაშორის მე შემხვდა უკვე ერთ-ერთი გამოკითხველი ბუკიას ბაღში, უკვე თბილისშიც დაიწყო. აი საბოლოო ჯამში, როცა მილიონი ადამიანი ის კი 1200 და 1500 კაცს რომ ვითომ რო ეკითხება და კაცმა ვერ მიაგნო რომ ვინარ გამოკითხა ან ინდიაის ან აირაის მე. აი ამ მილიონი ადამიანის თავის პირადობის მოწმობით, ხელმოწერით, ტელეფონით და ასე შემდეგ. აი ეს შედეგი უბრალოდ ჯერჯერობით 70%-ზე მეტი არის მხარდამჭერი მიუმხრობლობის, სამხედრო მიუმხრობლობის. აი დაველოდოთ იმ ციფრებს და მე შევადაროთ აი ამ ფალსიფიცირებულ 72%-ს. სწორედ ამიტომ ვიკითხე. ძალიან დიდი მადლობა. კარგად. მადლობთ და ისე რომ შევხვდებით 2020 წელს გემშვიდობები და მალე უკვე მორიგს თუმცა ერთად დავბრუნდები დროებით.